ტურნირის საუკეთესო ფეხბურთელი. ძალიან სწორ ეძებოთ, მას ვეღარ აღმოაჩნდა ერთ-ერთ გუნდში, რადგანაც ძალიან სწრაფად დასრულდა მისი კარიერა, სახიფათო ეპიზოდი და სწრაფად ასევე მივიღეთ გოლი მეცხრე წუთზე. 2-1. 2-1. გატანილი გოლის ავტორი ამ შემთხვევაში ეთან ნიუანერი. ეს არის ძალიან საინტერესო ფეხბურთელი და მასზე უფრო დეტალურად უნდა ვთქვათ, რადგანაც მან რამდენიმე ხნის წინ დაამყარა ყველა დროის რეკორდი ინგლისში, როგორც პრემიერ ლიგის, ასევე ძალიან კარგი გადაცემის შემდეგ ხედავთ, აქ ახლო მანძილიდან გოლი არ გაუტანა. რაც შეეხება აი ჩემს მიერ ნახსენე ფეხბურთელს, ნიგერიული ფესვები აქვს ამ ფეხბურთელს, ასევე 17 წლამდელთა ნაკრების ფეხბურთელია. სეზონი მან დაიწყო 18 წლამდელებში არსენალ მარცხნიდან, კვლავ საკუთ ისეთი დიდხნიანი პოზიციური შეტევა ინგლისელების ჯერჯერობით არჩქარობენ, რაც დიდ გუნდში, ასე ვთქვათ, ნათამაშები აქვს. ეს არის ნოტინგემ ფორესტის ზაკ აბოტი, აქ სახიფათო იერიში დარტყმა და მეკარე კარგია ამ ეპიზოდში. ძირითადში ნოტინგემ ფორესტის ფეხბურთელი, რომელსაც პრემიერ ლიგაში თადარიგში ყოფილა, მაგრამ არ უთამაშია. სარგებლოდ. ამ შემთხვევაშიც ახლა საუბარი ძნელია თუმეტეს შორიდან, მაგრამ მაქსიმუმი უნდა გააკეთონ ფეხბურთელებმა და ყოველგვარი ფსიქოლოგიური წნეხის გარეშეში. კვლავ ინგლისელი ფეხბურთელები მარცხენა ფრთიდან. აქ უკვე ჯარი მარი ჩვენი გუნდის სასარგებლოდ. ცოტა არის დრო, მაგრამ კვლავ ინგლისელები ბურთით, შეცდომაში არ შევიდეს გულშემატკივარი. და კიდევ ერთი ჯარიმა. ირითადაც სწორედ ისინი ფლობდნენ უპირატესობას, აი აქ ძალიან კარგი მოქმედება ინგლისელთა მეოცე ნომრის, ну თუმცა მოგებას, მაგრამ აქ ცვლილება არის ინგლისელთა შემოადგენლობაში. ტოტენჰემის ფეხბურთელი ყოფილა, აი მე ვთქვი რომ ტოტენჰემის წარმომადგენელი არ არის, მაგრამ ყოფილა, სწორედ ტოტენჰემს წარმოადგენს ეს ფეხბურთელი, რომელიც